არის ჩვენი ინსტინქტური საწყისები, ანუ სული როგორც ინფორმაციული საწყისი ქმნის ისევ რაღაც ფენომენოლოგია ხდება რა, აწარმოებს რაღაც ინფორმაციას. იმიტომ ვიძახი მე, რომ ადამიანი არის ორგანიზაცია, მოქმედების მწარმოებელი ორგანიზაცია. ეს არის ოპერატიული მართვის ცენტრი. აი ეს. აი ეს. მთლიანად, ხო? აი ეს თავის ცენზურით, რაციონალურობით და აი ამ მილიარდობით ნეირონ. საჭიროა იმისთვის, რომ ამის რეალიზაცია ხდებოდეს, აი ამ ინტერესების და შენ რაც შიგნით გაქვს ჩადებული სულში ის ინფორმაცია, ეს ინფორმაციული საწყისებს იგებდე შენ და შენ თავს აღიქვამდე აქ და ახლა. ჩვენს ფსიქიკას მთლიანობაში ცნობიერს, არაცნობიერს, აი ეს ესენიც ქმნიან, ესენიც იღებენ მონაწილეობას ამ ყველაფერში, ჩვეულებრივად. მარტო ტვინში კი არ არის ფსიქიკა. ესენი ჩვეულებრივად, ანუ აქაც ტვინია, ნერვული სისტემა, აქაც ტვინია ნერვული სისტემაა თავისი. ესენი ერთიანობაში, ეს ყველაფერი ქმნის აი ამ მთლიან ჩვენს ცნობიერს და არაცნობიერს რა. ამიტომ რამდენადაც ჩვენ ამას ვსწავლობთ ინფორმაციულ დონეზე.